ბათუმის ცვილის მუზეუმი, რომელიც 2012 წლის 16 ოქტომბერს გაიხსნა, არ ფუნქციონირებს. მიუხედავად იმისა, რომ ტურისტებისთვის დამზადებულ საინფორმაციო ბუკლეტში მუზეუმი დატანილია, როგორც ქალაქის ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ობიექტი, წელს ტურისტებს მისი დათვალიერების საშუალება არ მიეცათ. კი, რა თქმა უნდა, ნუსხაში არის ცვილის მუზეუმიც, ასევე არის არქეოლოგიური მუზეუმი, არის ხელოვნების მუზეუმი, ძმები ნობელების, ხარიტონ ახლადიანის მუზეუმი, ანუ ძირითადად ყველა მუზეუმი, რომელიც ბათუმში ფუნქციონირებს. თუმცა ყველაზე ცნობილი და მოთხოვნადი არის არქეოლოგიური მუზეუმი და ხელოვნების მუზეუმი. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში განმარტავენ, რომ შენობა ამდრომდე ბათუმის მერიის ბალანსზე ირიცხება. სწორედ ამ გარემოების გამო ვერ ხერხდება წელს ცვილის ფიგურათა მუზეუმის გახსნა. თენგიზ ცინცაძის მუზეუმი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს უნდა გადაეცეს, რომ მისი აღდგენა და ექსპლუატაცია ინვესტორების დახმარებით მოხერხდეს. მიდის შენობის გადმო აქტიურად მიმდინარე შენობის გადმოცემასთან დაკავშირებული პროცედურები. შესაძლებელია მოხდეს მისი ინვესტორზე გადაცემა, შესაბამისი პირობების და მიხედვით იქ მოხდება ფიგურების დამატება, მთლიანად მოხდება მუზეუმის შეუსება ფუნქციონირება და არსებულ ფიგურებს დაემატება ფიგურები, ასევე მოხდება ინვესტიციის განხორციელება და პრაქტიკულად მუზეუმი დასრულებული ფორმით შეხვდება უკვე მომავალი სეზონში. თენგიზ ცინცაძის მიერ დასახელებული მიზეზი გაუგებარია მერიის ქონების მართვის დეპარტამენტის უფროსისათვის. გოგა ლომაძის განმარტებით, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს მუზეუმის განკარგვა მის საკუთრებაში გადასვლამდეც შეეძლო. ბათუმის მერიამ 2010 წელს არქიტექტურთა კავშირთან გააფორმა წინარე ნასყიდობის ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს ქონებების გაცვლას და ამ ოპერაციის დასრულების შემდეგ ქონება დონეს მუზეუმის შენობა უნდა გადაეცეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს. რა თქმა უნდა, ეს მოხდება საკრებულოს კომპეტენცია და საკრებულოს სკომაზე უნდა განვიხილოთ გადაცემის საკითხი. ეს ერთი და რაც შეეხება თვითონ მუზეუმის ფუნქციონირების საკითხს, ის რომ შენობა გადაცემული არ არის სააგენტოსათვის, ეს არ უნდა იყოს შემაფერხებელი გარემოება იმისა, რომ იქ ფუნქციონირებს მუზეუმი. ცვილის ფიგურების მუზეუმი გასული წლის ნოემბერში გაიძარცვა ელექტროენერგიის საფასურის გადაუხდელობის გამო ობიექტზე. სიგნალიზაცია გამორთული იყო, მძარცველებმა რამდენიმე ცვილის ფიგურაც დააზიანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქმის გამოძიება ამ დრომდე არ დასრულებულა. ძიება 167 მუხლით მიმდინარეობს.